ჩვენ შევკრავთ ახლა ჩვენი სეზონის ბოლო გადაცემას ამბით, რომელიც გაახარებს დარწმუნებული ვარ მთელ არმიას გულშემატკივრების და იმ აუდიტორიის, რომელსაც ყოველთვის რამდენი კონცერტიც არ უნდა ჩაატაროს სუხიშვილებმა, მაინც ესე იგი რაღაცნაირად ვერ ივსება ეს წყურვილი მათი ხილვის და იმ სიამოვნების მიღების, რომელიც ყოველთვის არის რაღაც საოცარი ზეიმი მართლაც და დღესასწაული თითოეული მაყურებლისთვის. Da, ზუსტად აი ეს შესაძლებლობა გექნებათ აგვისტოში, სუხიშვილები აგვისტოში ბათუმში სამდღიან კონცერტს გამართავენ. ჩვენ მეტს უფრო ამ კონცერტების და ამ დღეების შესახებ შევიტყობთ ჩვენი სტუმრებისგან, რომლებიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდნენ. ნინო სუხიშვილი, რა თქმა უნდა, მას ჩემგან წარდგენა არ სჭირდება, სუხიშვილების ხელმძღვანელი და ყველაფერი ერთად, და ასევე დავით ოქიტაშვილია ჩვენთან ერთად, კულტურის პალატის პრეზიდენტი. მოგესალმებით ორივეს. გილოცავთ, რომ ისევ გექნებათ შესაძლებლობა, რომ ჩვენს გადასარევ ბათუმში, ყველასთვის საყვარელ ბათუმში აგვისტოში შეხვდეთ თქვენს გულშემატკივრებს, თქვენს მაყურებელს, და მოდით უფრო ზუსტად გვითხარეთ, რა იქნება ეს პროგრამა, სად იქნება ეს კონცერტები და სამდღიანი. მოგესალმებით, ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ რამდენიმე წელი ჩვენ ბათუმში კონცერტი არ ქონია, სხვადასხვა მიზეზების გამო, აი რაც ბოლო წლებში ხდებოდა მთელ მსოფლიოში, ამიტომ დაახურულ სივრცეებს ვერ იდებოდით. ბათუმი დარწმუნებული ვარ, ძალიან მონატრებულია ჩვენ ჩამოსვლას, ჩვენ კონცერტებს. თან ზაფხულში ყოველთვის ძალიან ბევრი ტურისტია, რომელსაც არ აქვს საშუალება სხვა ქვეყნებში ჩვენ გვნახოს და ამის საშუალება ეძლევათ. სამი კონცერტი იქნება ბათუმის მუსიკალურ თეატრში, ესე ქვია, თეატრს, დახურულ თეატრში, რომელიც რამდენიმე წლის არის, შედარებით ახალია და ჩვენ იქ არაერთხელ გამოვსულ ვართ. და პროგრამას რაც შეეხება, ეს იქნება შერეული პროგრამა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აი ეს პროგრამა წაგვეღო ბათუმში, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩვენ თბილისში ჰქონდა ძალიან წარმატებულად. თბილისში ჩვენ ჩავატარეთ მთელი ციკლი კონცერტების და მაყურებლის მოთხოვნა იყო კიდე და კიდე გამეორების ამ კონცერტების. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს კონცერტი გაგვემეორებინა ბათუმის მაყურებლის, ბათუმისთვის, არა მარტო ბათუმელებისთვის, ასევე ჩამოსული სტუმრებისთვის, და ძალიან დიდი იმედია მაქვს, რომ ძალიან დიდი სიხარულით შეხვდებიან ან ამბავს და დაგვესწრებიან კონცერტზე. და კიდევ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დიდი ხანი ვეღარ გავმართავთ საქართველოში კონცერტებს, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს 2022-ის ბოლო და მთელი 2023-ის უკვე დაგეგმილი გვაქვს. გაწერილი გვაქვს და ფაქტიურად ერთადერთი რაც თბილისში ღია სცენაზე უკვე სექტემბერში შეგვიძლია შემოვთავაზოთ ახალი პროექტები, მაგრამ ეს არ არის საკონცერტო, ყოველთვის ღია სცენა ითვალისწინებს სხვა კონცეფციას. ამიტომ ასეთი საკონცერტო პროგრამა, მე მგონი თბილისიდანაც უნდა ჩამოვიდეს ხალხი ჩვენს ანახავად, ის თბილისში ვერ დაესწრო ჩვენ კონცერტი. იმედია ყველაფერი ისე წავარო, თქვენ აღადგენთ თქვენს კონცერტებს, თქვენს მეგობარ უკრაინაშიც, რომელიც მე ვიცი რომ ძალიან იმედიმაც სუხიშვილებისთვის, მათთვისაც თქვენი თქვენი მეგობრული ურთიერთობები მრავალწლიანი, და იმედია რომ ეს ყველაფერი ბოლოს და ბოლოს დასრულდება და თქვენ იქაც იცეკვებთ ისე. აუცილებლად პირველ რიგში როგორც კი იქნება საშუალება, პირველი ჩვენ ჩავალთ იქ საცეკვავთ, იმიტომ რომ ეს კონცერტები, რომელიც ვერ მოვასწარით და მარტის თვეში ვერ ჩავატარეთ ომის გამო, არ ვიცი, ეს კონცერტები იყო სრულიად გაყიდული და ამიტომ აუცილებლად გავიმეორებთ და მაყურებელს და იმ ქალაქებს, სადაც იქნება საშუალება, აუცილებლად ვესტუმრებით, მაგრამ ჯერჯერობით აი სხვა ქვეყნები დგას რიგში, ძალიან ბევრი. როგორია განლაგება გეოგრაფიული? ეცეთ რა, დავიწყებთ ჩვენ ალბათ სექტემბერში თურქეთით, იმიტომ რომ ძალიან დიდი სადღესასწაულო წელიწადი აქვს თურქეთს, ათათურქის 150 წლის აღსანიშნავი უამრავი ღონისძიებაა და რამდენიმე ჩასვლა მოგვიწევს სხვადასხვა ქალაქებში, და შემდეგ უკვე ოქტომბრიდან დაგვეწყება ევროპის მთლიანი დიდი ტური, ორთვიანი, რომელიც მოიცავს რამოდენიმე ქვეყანას. ამაზე მე მოვალს ალაპარაკოთ ოქტომბერში, ჯობია. მე იქნება ისრაელი, მე კიდე ბევრი სხვა და ასევე ემირატები და ასე შემდეგ, მაგრამ ამაზე მოდით ახლა დავფიქსირდეთ ბათუმის კონცერტებზე, რომელიც უახლოეს მომავალში 13-ში, 14-ში და 15-ში აგვისტოს იქნება გამართული ბათუმის მუსიკალურ თეატრში, და ველით ჩვენ მაყურებელს, ჩვენ საყვარელ მაყურებელს, და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ისევ დღესასწაულს მოუწყობთ. დავით,
აქვთ შანსი ჯერ კიდევ ადამიანებს რომ მოხვდნენ ამ კონცერტზე, იმიტომ რომ საკმარისია ხოლმე გამოცხადდეს სუხიშვილების კონცერტი, რომ ის დიდი ომი რო აბა ბილეთები, აბა მოხვდეთ, აბა ადგილები და ასე შემდეგ. ეს ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და პირველ რიგში დიდი მადლობა ანსამბლ სუხიშვილებს, ქალბატონ ნინოს და ილიკოს, იმიტომ რომ ანსამბლი ყოველთვის ცდილობს, ოდესაც არის საქართველოში და აქვთ დრო, რომ ჩავიდნენ რეგიონებში, მოეფერონ ჩვენს მოსახლეობას და უთხრა, რომ ისინი გვიყვარს, გვახსოვს, რომ იმიტომ რომ მართლა ხარ რაც ქალბატონმა ნინომ ბრძანა, მათი კაი გაგები დაჭერა და შესთავაზება, რომ თქვა და რეგიონში არასოდეს უარს არ იძახიან, იმიტომ რომ დიდი სურვილი აქვს, რომ ჩავიდნენ და მოსახლეობას, ეს არის მთავარი და რაც ქალბატონმა ნინომ ბრძანა, ესე იგი საქართველოში სუხიშვილებს ვეღარ ნახავენ სექტემბრის ბოლოდან, იმიტომ რომ მათ ეწყება ძალიან დიდი ტური და რაც შეეხება დასწრებას, ჯერჯერობით არის ბილეთები, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ეს რაოდენობა არ არის დარჩენილი, რომელიც შეიძლება ყველა დაკმაყოფილდეს, ამიტომ ვისაც სურვილი აქვს, ჩვენ არ ვივნებთ, წადით ეხლა იყიდეთ, ვისაც სურვილი აქვს, მოვიდეს, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ მათ კონცერტზე არც ერთი ბილეთი აღარ იქნება და აქედან გამომდინარე, მე ანსამბლის ყველა წევრს მინდა უთხრა დიდი მადლობა, ქალბატონ ნინოს ილიკოს, იმიტომ რომ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ყოველთვის ცდილობენ, რომ მოეფერონ თავიანთ სამშობლოს, თავიანთ ქვეყანას და იმ მაყურებელს, რომ მაყურებელმაც აი ამ ტაშით ეუბნება და უცხადებს იმ სიყვარულს, რაც ამ ანსამბლს გააჩნია იმ დიდი ნინოსი და დიდი ილიკოს დაწყებული. სამდღიანი ალბათ იმიტომ გადანაწილდა, რომ ასე თუ ისე ხალხსაც ქონოდა საშუალება, რომ სუხიშვილების კონცერტი სამდღე ჩვენ ერთი დღე რო ყოფილიყო, არა, ეს გამორიცხული იყო და ქალბატონს ქალბატონმა ნინომ ბრძანა, იმიტომ რომ ეს ტრადიცია ჩვენ დავამკვიდრეთ ერთად ანსამბლთან ერთად და აი ამ პანდემიის გამო შეჩერებული იყო, თორე ჩვენ ყოველ წელს ზუსტად აი ამ რიცხვებში აგვისტოში ეს 13-14-15 თითქმის რამოდენიმე წელი ძალიან დიდ ხანს ესე ვმუშაობდით, მაგრამ როდესაც ეს პანდემია მოხდა, ჩვენ შევაჩერეთ ეს, იმიტომ რომ მაშინ არ შეუძლებელი იყო დარბაზში კონცერტების ჩატარება და სამი დღე ცოტა ამათვის. მათ რო მთელი თვე დაუნიშნა კონცერტები, იცები, მაგრამ მოცეკვავეები ცოდოები არიან. ასე რომ არაჩვეულებრივი სანახაობა, დიდი სიამოვნება გელოდებათ ზაფხულში ბათუმში, ის რაც ჩვენია და ყოველთვის სიამაყის საოცარ განცდას იწვევს, ეს არის ნამდვილად ყოველთვის სუხიშვილებთან კავშირში, ეხლა კადრებს ხედავთ და ეს ყველაფერი გაცოცხლდება, მოკლედ ეს თაკარას კადრებია, თაკარას ჩვენ აღვადგენთ აუცილებლად უკვე სექტემბრიდან, ეხლა ორგანიზაციაშია მიდის სარემონტო სამუშაოები და როგორც კი გაკეთდება აუცილებლად განახლებულ თაკარაზე უკვე საზაფხულო პროგრამით, რა ღიაცის ქვეშ გვაქხოლმე სპეციალურად ახალი პროექტებით შევალთ უკვე სექტემბერში და სანამ ვიქნებით საქართველოში. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, გისურვებთ მაყოფილ, ბედნიერ, გახარებულ თქვენს მაყურებელს.